გაერთიანებულ სამეფოში საპარლამენტო არჩევნები 4 ივლისს გაიმართება. სხვადასხვა პარტიების, მათ შორის უპირველეს ყოვლისა, ლეიბორისტი და კონსერვატორი პოლიტიკოსები უკვე ჩაერთნენ წინასაარჩევნო კამპანიაში. კონსერვატიული პარტია უკვე 14 წელია მართავს გაერთიანებულ სამეფოს. პრემიერ-მინისტრ რიში სუნაკის პარტიის წინაშე არსებული მთავარი გამოწვევა გახლავთ შექმნილი მოლოდინი, რომლის თანახმადაც კონსერვატიული პარტია ამარჩევნებში კატასტროფულად დამარცხდება. ყველამ უნდა იცოდეს, რომ აქ უკანონოდ ჩამოსვლის შემთხვევაში ჩვენ მათ დავაკავებთ და შემდეგ სხვაგან გაუგზავნით. აქ უკანონოდ ჩამოსვლის მიზნით არავითარი აზრი არ აქვს ათასობით ფუნტის გადახდას. რამდენიმე წლის წინ, როდესაც ამას ვაცხადებდი, რადიკალად გამომაცხადეს. ახლა კი ევროკავშირის 15 სახელმწიფო აპირებს იმავე ზომების მიღებას. ჩვენი პირველი ნაბიჯი საზღვებზე კონტროლის დაბრუნებაა. აუცილებელია იმ დაჯგუფებების მოსპობა, რომლებიც დაუცველი ადამიანებით ვაჭრობენ და მათ მცირე ნავებით შუა ზღვაში უშვებენ. აუცილებელია განათლების სისტემაში რეფორმაც და ეს პირველ რიგში ამ სფეროში დასაქმებული ადამიანების ანაზღაურების ზრდას გულისხმობს. ამჟამინდელი პარლამენტის უფლებამოსილება 30 მაისს ამოიწურება.